ხალხი ახლად აღმოჩენილ რეალობას აფასებს. რეალობას, რომელშიც დიდი ხანია ვცხოვრობთ. დაუბრუნდით უკანს რაღაც შევარნაძის დროს. ქვეყანა რო არეულია, მაგიგივიჩია. მეტი არაფერი. არაფრის არ გჯერა უკვე ამ ქვეყანაში. ეს თარო არის კორუმპირებული და ბანდიტთა ხროვარი. მე სამართალს ვერავხედავ, შვილო, უსამართლობას უფევს ყველგან. ქვეყნის მართვა აკრძალული მეთოდებით. საქმეების გაყალბება, მოსყიდვა, ზეწოლა, მუქარა, გატაცება და წამება. ბესპრედელია რა. კანონი აღარ კანონო. თუ არ დაისაჯა დამნაშავე, ეს ქვეყანა აღესრულდება. იქ მოცემულ თითეულ ეპიზოდზე უნდა დაიწყოს გამოძიება. მე ვისაც ნაჭაი მექნება, მე იმას გამოუძიებ რა, მე ეს არაფერი. შნირები არიან ერთმანეთსა და ეგ არის სხვა არაფერი. ასეთ პროცესებს მივყევართ სახელმწიფოს სულ ჩამოშლად. ხო შეიძლება ამ ყველაფერს ბოლო მოეღოს. ხელისუფლების სახე, რომელიც ფარული ჩანაწერებიდან გამოჩნდა. დაფარეს დამალეს, როგორც აწყობდა. ხელისუფლება აფარებს ხელებს ლელებს. ყველა ესენი არიან ყაჩაღები. ნამდვილად ერთ არ დამხმები, რომ ხელისუფლება ურიგდება ვიღაცებს. განაშაულია ხელისუფლების მხრიდან. ყველა ერთად არის ერთ კამერაში ჩასაჯები. ერთმანეთი უნდა დაჭრა. ხალხის ხმა მთელი საქართველოსთან. დღეს რუსთავიორზე არჩევანში.